ლოგიკა სადაც იარაღი იყო ჩემი, არაფერი არ მომიტანა. რწმენასთან მივდივარ. დღეს ახლა ლოგიკური ოპერაციის ტყვეობაშია მთელი საქართველო. წესების, კონსტიტუციების არ მიდის არაფერი. უნდა მეტი დაუშვან მათ. კიდე საჭიროა რაღაცა უფრო აღმატებული და ნუ გეშინიათ იმის რომ თქვენ თავისუფლებაც აგერთმევათ. რა თავისუფლებაზეა ლაპარაკი? სადა ხართ თავისუფალი? აი რა ახლა ღმერთის შემოშვებით მაგალითად თქვენსა და ჩემს შორის განსხვავება რო არის, რა მე რა თავისუფლება წამერთვა? აი რო შევადაროთ, იცი? ამიტომ რომ ნუ გვაშინებს ის რომ თითქოს ვინ შემოიტანა ეს რომ ღმერთის ბეჭო თუ ჩემი თავისუფლება ერთმევა. აი მაგაში ცდებით. ღმერთთან ყოფნის დროს უფრო თავისუფალი ხართ თქვენ, ვიდრე ღმერთს დაშორებული ეგრეთ წოდებული თავისუფალი ადამიანები და ხართ მონები მატერიისა, სულელური განათლებისა, რომელიც ეს განათლება რაც საქართველოში და რაც დღეს პლანეტაზეა და გონიათ ეგ განათლება, ამ განათლებამ თანდათან პლანეტას ღმერთ ჩორდება ამ განათლებით. დასკვნა, განათლებამ რაც შემოვიდა სოფლიოში, ღმერთთან თანდათანობითი დაშორება დაიწყო. იაკობი განათლებული იყო? განათლებული იყო იოსები? და გონიათ ის ტყუილია? ან იქნებ ის იყო პეტრე განათლებული. რით ახარ იმაზე უკეთესი? პეტრე მეთებზე ისტორიაში შევიდა სანამ დედამიწა იარსებობს, პეტრე ყველას ეცოდინება რა არის და უამრავი ეკლესია მის სახელობის არის. დღეც შენ მთელი აკადემიები რო დაამთავრო, არავის არ იმახსოვრები, ისევე როგორც არავის არ ახსოვს ლებონი. იცით ვინ არის ლებონი? ვინმე სახსოვს, მისი დღეები არის წმინდად არის გამოცხადებული თუ ფროიდზე გიждდება ვინმე? ვინმე მიცის ფროიდი? აბა გამოგითხო ჩაატარე. ეს არის გარკვეული წრემა, აი სნობისტურმა წრეებმა იციან კოხტაპურწოვენ და ძალიან დარწმუნებული ვარ 1000-დან 2 კაცს არ იქნება რომ მაგის შრომები წაკითხული ქონდეს. ისე გვარს ატრიალებენ. მაგრამ ნახეთ ამ ხალხმა რა გააკეთა? განათლებული არ იყო იოსები, არც ა ブラ ამი იყო განათლებით წინვალე, მაგრამ ცოლიც ყავდა, შვილებიც ყავდა, არაფერი არ აყდა და მდიდარიც იყო. რას არ გავცვლით მე მასეთ ხალხთან ურთიერთობაში. მოკლედ მე არ მინდა ისეთი თავისუფლება, სადაც ჩემ თავისუფლებას მახვევენ, ვითომ თავისუფალი ვარ და ღრმად დამონებული ვარ. დღეს საქართველოს გათავისუფალია ხო მთელი ერი. ეგ თავისუფლება არის. აი კარგი მაგალითი არის დღეს საქართველოს. ერი რომელიც იყო საბჭოთა კავშირში ვითომ დაპყრობილი, კეთილდღეობაში იყო. ერი რომელიც დღეს თავისუფალი არის დამონებული. მთლიანად ერი არის გაწყვეტილი წელში. თქვენ თავისუფლებას ამას ათვლით? დროშით სიარულია თავისუფლება, ქუჩაში ისე დაყრა ბავშვების არის თავისუფლება, უსახკაროობა არის თავისუფლება? არა მეგობრებო. ამიტომ ვიძახი მე იმას, იცი, შთაბეჭდილება არის ჩემი და არა ზეწოლა რომელიმე თქვენთაგანის ცნობიერებას. ღმერთმა დაემფაროს თქვენ ცნობიერებას ისე წულა განვახორციელო. ჩემი შთაბეჭდილების გაზიარება და თუ ჩემი შთაბეჭდილება, ჩემი პიროვნება ვინმეს აღიზიანებს, ეგ მისი პრობლემა არის, ხო? ხვარი ადამიანები აღიზიანებს. მე ხომ არ გეუბნებით რომ გინა თუ არა ასე იყავით. მე ვთქვი, გამოვთქვი, ვარაუდი და ვინმემ რომ დაიჯეროს ეს და მოდი ცთა ჩაატაროს. იქნებ ჯობიას. იქნებ მართლა გვეშველოს მეთქი, მიწიერ ცხოვრებაში ცოტა ხნით. არავინ არ მიზდებს ამას. რასაც ვიძახი, აი ეს რო აიტაცოს გარკვეულმა ინტელიგენტურმა წრეებმა და დაკავდეს ჩვენი ინტელიგენტები ღმერთის კვლევაძიებით ბიბლიაზე დაყრდნობით. და შემოიტანონ ეგ თვითონაც მოუბრუნდეთ გული და შეიტანონ მოსახლეობაში ნელ-ნელა. როგორ ფიქრობთ, ასე ვიქნებით გაჭირვებული? გეუბნები პასუხს გავცემ, გვეშველება რა. სხვა გამოსავალი არ არის. და ჯერჯერობით 100-ით 0-ია ჩემს სასარგებლოდ. აგერ ბატონო 30 წელია. საით მიდის ქვეყანა? ხო გამოცვალეთ მთავრობები, ცვლით კონსტიტუციებს. ქართველ მერ ვარ, ვით ვერ მოიყვანა თავისი სასურველი მთავრობა მე არ მესმის. არა, უფრო და უფრო გულცივობაა გაბატონებული. უფრო და უფრო ამ დამოუკიდებელ ქვეყანაში იმდენად გულცივი გახდა. სულ ყველა მღვდლიდან დაწყებული რომ ადამიანებს ძალიან ზერელეთ უყურებენ. გინდ ყოფილა ახარებთ ის რომ არის გაჭირვებული ადამიანი. არ არის ეგ სწორი. გადახედეთ ახლა ნორვეგია, შვეიცარია და იქ მოსახლეობას არ ახარებს რომ ქუჩაშია ხალხი. იქ არის საზოგადოებები, ხელმოქმედება, თელი ის მიდის რომ იცი რა მინიმალურზე ესე დაიყვანონ. იქ გული შესტკივა თუნდაც აი ისეთი ქვეყანები რომლებიც თათათ თეისტური არ არის ეგა. ისე კი არ გამიგო რომ იქ დღედაღამე ქრისტეზე ლაპარაკობენ. უბრალოდ ამ ხალხმა ყავდათ წინაპრები, ვინც ამაზე იმუშავა და ეხლაც რო არ იყოს იმ წინაპრების პატივცემისათვის ღმერთი იმეტებს მადლს. ნახე იქ მადლია, ჩვენთან არ არის მეთქი. თორე ის კი არ არის უკეთესი ადამიანი ვიდრე ჩვენ. ცალკე აღებული შეიძლება ჩვენი კაი კაციც ვნახო და ქალიც, ვიდრე შვედი. მაგრამ რატომ ცხოვრობენ ისინი ესე კარგად კაცო? ჩვენზე ნიჭიერები არიან? ნიჭით შეიძლება ქართველმა აჯობოს მათემატიკაში, იმაში სწავლაში ნებისმიერს. აშკარად ხედავ რომ რაღაც იქ სხვა არის რა. მოკლედ ჩვენი დაავადება არის სიმკრალეა. ამას არ ეძებთ. მე დიაგნოზი ასეთი მაქვს.
დაავადება გავიგე საიდან არის პირადად ჩემი შთაბეჭდილება და ისეც ვიცი გამოსავალი რა არის. მაგრამ მე ვიცი ეს. ამას არ ეზიარებს დიდი უმრავლესობა. და რა მოხდება რომ გაიზიაროს? მოხდეს სასწაული და ნახოთ გამართლდება თუ არა. მე მჯერა აპრიორი რომ მოგვარდება. აქ იწყება ჩვენი განსხვავება. ამათ ისევ ღმერთის გარეშე და მე რაღაცო ღმერთი როგორ არ აკვავს ჩვენ. აგერ ეკლესია და სულ ეხლა ბიბლიიდან და იმიდან ეგ არ არის ვიმეორებო, ეგ ღმერთს აღიზიანებს ესეთი რელიგიური ურთიერთობა, ეს არის წარმართული. ეს უფრო მრისხანებს ღმერთი და გადახედეთ რა მღვდლები მოვისხით. არც ერთ გული არ უძღერს. ესე იგი, კარგი მაფიოზივით შიოლაშვილი გააცილა 120 მანქანამ. სულ ყველა იყო ჯიპებით შავი, რომლის ღირებულება 50,000-დან იწყება. სირცხვილი არ არის? მრევლი გაღატაკებული ყავდეს. რაღაცაშია საქმე. რა არასწორია ურთიერთობა ღმერთთან მეთქი, ამას ვიძახი. და არა ისე გინდა თუ არა, დავემონოთ, მონობაზე არ არის ლაპარაკი. ჩვენ ინდივიდუალურად თუ შემოუშვებ, ინდივიდუალურად ეგ საკითხი გადაიჭრება. მაგრამ ყველაზე კარგი არის მოსახლეობის დიდ უმრავლესობაში ეს ისე გაბატონდეს, რომ ინტელიგენტი წრეები ამაში დაინტერესდნენ. ჩვენთან ხომ არც ერთი ინტელიგენტი ღმერთის თემით არ არის დაინტერესებული. ეს გადააბარეს ბნელ ბოთე. აი პირდაპირ გაგებით უსწავლელ ხალხს. ფაქტობრივად მღვდლები განაგებენ ყველაზე რთულ საკითხს. უსწავლელი მღვდლები, ტრანსცენდენტ სამოთხეს და ნასწავლი ხალხი, ინტელიგენტები ქილიკობენ ამათზე. ეს არ არის პარადოქსი. და დასავლეთში, გერმანიაში, ყველ ნებისმიერი პასტორი, სუმცირე, აი საშუალო თეოლოგი მაინც არის. ამავე დროს ის განათლებული კაცი, ფილოსოფოსი ამას არ დასცინის. უბრალოდ თუ არასწორად იქცევ ეტყვის, შენ ესეთი გაგება არ არის სწორი და აკომპლექსებს. აი მღვდელს. იყო ასეთი. დღევანდელზე არ ვლაპარაკობ. და აი ამან შემოინახა სწორედ ის, რომ დღეს რო გერმანია და ავსტრიაში არის, მე იცი რას ვაბარალებ ამას? ამათ ყავდათ ოქროს წინაპრები. მუდმივად ღმერთის მოყარე ხალხი იყო და იმით სარგებლობს ეს ჯოგი დღეს რო დარჩა და სხვათა შორის შეხიზნული თურქები, შეხიზნული სხვა აზიიდან ქვეყნები არც კი იციან ისე კეთილდღეობაში არიან და ეს არის ქრისტეს დამსახურება. ეგავ თქვენ მე. რეფორმაცია რო დაიწყო, რა ის გიჟი იყო მარტინ ლუთერი? არ არის იმის შედეგი ახლა რაც ხდება გერმანიაში. მე პირველი მსოფლიო ომი, მეორე მსოფლიო ომი რა მოიტანა ამან? ათეიზმმა, ნახე, პირველი მსოფლიო ომი კრახი გერმანიას, მეორე მსოფლიო ომი კრახი. რა მოხდა ისეთი, რომ ამ დაანგრეული ერიდან მივიღეთ ჩვენ ისეთი ერი, რომ სამაგალითოა ყველა სფეროში. შესაშური ერი არის? არის. აი ყველა სფერო, აი სფეროს ვერ დაასახელებთ, ესენი არიყვნენ პირველები. აი იაპონიასაც უსწრებს და სირცხვილი ამერიკას 320 მილიონი კაცი ცხოვრობს და ამდენი ქუჩაში რო კოტრიალობს, გერმანიაში ესე არ არის. ამდენი წუნდებული საქონელი აქ რო არის, გერმანიაში ესე არ არის. გადახედეთ რა, აი დღესაც კი, რომელიც პლანეტა ხო იცით როგორ შეიძლება მდგომარეობაში შედის. აგონიაშია პლანეტა და 50 წლის მერე და 100 წლის მერე გერმანია ისე კი არის, თანდათან ის დიდება, ის მადლი შეჩერდება. ერთხელ გერმანია რო კარგად არის, დღევანდელი გერმანიის ბრალი კი არ არის. დღევანდელი გერმანია ისე საქონელია, როგორც უამრავი სხვა ხალხი. მე ვიზახი რომ ამათ წინაპრების სიყვარულის გამო არის ეს. ესე იგი იოსების სიყვარულით ღმერთმა ძმები თელი შეყარა იქა და გადაარჩინა. იოსების სიყვარულით. იოსები კიდე არ ეცხადებოდა ღმერთი, მთლიანად მიენდო ეგ თავიდან ბოლომდე. რო ეკლია მიზეს შედეგობრივი ისა, დახოცავდა ძმებს. იმიტომ რომ მიზეს შედეგობრივი ლოგიკით ძმები დასახოცი იყო. გააკეთა იოსებმა ეგა. აი რა გვაკლია მეთქი, ეგავ თქვი, იმიტომ რომ წყარო იმდენად სანდოა ჩემთვის, ეს ეჭვს არ იწევს. თქვენ ძიების პროცესში ხართ და გინდათ მაგის გარეშე გადაწყვიტოთ, ეგ პრობლემა. კი ბატონო, გააქვთ უფლება, გააგრძელეთ, ხელს არ შეგიშლი, მაგრამ რამდენ ხანს ეძებ ამას და ვრით ვერ იპოვეთ. ცოდვები არა ხართ. მთელი საქართველო ამას არ ეცებს, იმიტომ რომ იმ თავითვე აპრიორი რატომღაც მარიამს აჩუქა ღმერთმა ექვეყანა. აი ეს არსად ბიბლიაში ეს არ დასტურდება. რომ იცი რა, საქართველო ეკუთვნის მარიამ ღვთისმშობლეს. ეს ასად არ დასტურდება. ეს არის ლეგენდა. შეთითხნილი და არც მარიამი არ წამოსულა მან საკათაგებლად. და ეს ხომ გაბატონდა მოსახლეობაში. ესე იგი ფაქტურად მარიამის კულტი უფრო არის მანდ ვიდრე იესოს დამსახურება. მარიამი და იესოს შორის უდიდესი განსხვავება არის. ქრისტე არის ღმერთი, მარიამი არის ცოდვადაცემული ქალი. რომელიც ღმერთმა არ ვიცით რატომ თავისი ნებით აირჩია, ჯერ ერთი გენეალოგიაში რო ჩამჯდარიყო, იმიტომ და ცოდვილი ბუნებაში სასწაული ისე განავითარა, რომ უცოდველი
ღმერთი გამოვიდა და თან ადამიანი. 100%. ეს ახლა სასწაულია ჩემთვის, ამას ვერანაირი ლოგიკა და მიზეზშედეგობრივი კავშირებით ვერ ამიხსნი ამას. მე რომელი ლოგიკით ახსნა ახლა, როგორ მოხდა მარიამში სულიწმინდით ჩასახვა და ღმერთ კაცის შემოსვლა, რომელი ლოგიკას დაუქვემდებარო. რომელი მიზეზშედეგობრივი ლოგიკით ახსნა მე ღმერთი როგორ გახდა ქალის საშოში თან ადამიანი. არა მეგობრებო, ლოგიკას არ ძალუცე. ეს უნდა დაიჯერო. ეს უნდა იწამო. და ვინც იწამა ეს დაამშვიდა და რწმენით მერე თეოლოგიური ცნობიერება გააფართოვა და კვლევაძიება დაყარა, ინტერპრეტაცია და კომენტარები. აი ესეთ ერს ღმერთმა პატივის ცა. აი ესეთი იყო გერმანია, ინგლისი და გარკვეული დროის ეს დიდება შეინარჩუნა და ის ჯოგი, რომლებიც მასეთ გარემოში დაიბადა, არც იციან ამ ტყუებმა, რომ ეს ღმერთისა და იმ ინტელიგენტების დამსახურება, ვინც ძალიან შეიყვარა ღმერთი. რიგითი გერმანელი არც კი იცის, ისევე როგორც ბერამ არც იცის, რომ მამამისის კეთილდღეობაში არის. ბერას არაფერი არ მოუპოვებია. გავა თაობა და მაგენი გადაიყრებიან. მაგრამ ნახეთ, რაც გაწვდება მამის ქონებას, შეიძლება მესამე თაობა მეოთხემ მამის იმით გაიხაროს, მაგრამ თავისი არაფერი არ ექნება თმათ. ბერას არაფერი არ მოუპოვებია. ეს ყველაფერი მამის არის. ასევე ის გერმანელი დღეს რო ხარობს იქ, ეგ მაგის კი არ არის. აი ვინც დატოვა და ის კიდე ღმერთთან რო იყო და ღმერთმა იმის სიყვარულით, ნახეთ დაუშვა ეს ჯერ კიდე. დიდხანს ეგ არ იქნება. დიდხანს არ იქნება ისევე, როგორც ძალიან დიდხანს არ იქნება ივანიშვილის ფულები. 100 წლის მერე მაგის სახსენებელი არ იქნება. მის სახში სხვა იცხოვრებს, თუ იქნა სახლი, თუ იქნა ერი. 100 წელიც არა, 50 წელი. ეგ ისევე ჩაბარდება, გაიყიდება მაგის სახლი. როგორც იყო უამრავი სახლები, დღევანდელი რაც არის სახლი, საჯარო ბიბლიოთეკა ეროვნული. ეგ კერძო სახლი იყო. მაგრამ ბევრმა შეიძლება არც იცოდეს ეგ. ეგ ერთმა კაცმა ააშენა, გარკვეული პერიოდი თაობა იცხოვრა და გამოხდა და იმის ჭაჭანება აღარ არის ის კერძო. ეგ არის სხვისი საკუთრება უკვე. ხო, კაცობრიობა სავსე, აი სისხლის გუბეები იყო ქრისტიანების. ხო, და ამ ხალხმა პატივი უცეთ რა მათ რწმენას. ისინი ტყილა შეეწირებოდნენ ამას, რომ მე გამოვეთაყვანებინე? არა. მე ვცემ პატივს იმ ხალხს, ვინც კოცონზე დაწვეს იმის გამო, რომ ღმერთი უყვარდა. რწმენა ქონდა იესოსი და არა აბსტრაქტული ღმერთისა და მე ჯერ ერთი რომც მე არ მწამდეს იესო ქრისტე, აი იმ ადამიანის სიყვარულით მაინც გამთბარი ვიქნები, რომ ნახეთ რა სიყვარული ქონდა მას, რომ შეეწირა იესოს და დაამოწმა, რომ ის არის. მაგიტომ გარდაიცვალა, რომ არის, არ უარყო მან. არის და მომკალით თუ გინდა. მოკლეს, რატო იძახი რომ არის. მაგრამ ის არის და იქნება უკუნისამდე და ჩვენ კიდე ჩვენ ხილულ სამყაროს დავტოვებთ, გადავალთ მარადისობაში. ჩვენი ცხოვრება დაიწყება მერე. რასაც დავთესავთ, მოვიმკით. ეს აბსოლუტური ჭეშმარიტებაა. რასაც დათესავ, აუცილებლად მოიმკი. როგორც აქ, ისე იქ. ორი მკა იქნება. აქაც გექნება, იქაც გექნება. ვისაც აქ არ იქნება მკა, იქ მოიმკის. ედიკამ აქ ვერ მოიმკო რაღაცეები, ხო? მაგრამ იქ მოიმკის. პატარ-პატარები შეჭრები კი ქონდა. მაგრამ მაინც ჭრიჭინით გაატარა მაგან. არც ციხეში დაუჭერიათ, არც პასუხი მოუთხოვიათ, რამდენი ბოროტება ჩაიდენა, მაგრამ გუბეები დააყენა, ხალხი დაახოცინა, პირდაპირ მითითებით, ირები მითითებით, იხოცებოდა ხალხი, ამის პოლიტიკა შეეწირა. ამან დათესა იგა, აუცილებლად მოიმკის იქით რა. ზედო მეგობრებო, ვთესოთ სულის მოსამკელი და არა ხორცის დასაღუპი. ხშირად ადამიანები სწორედ ხორცის თესვით არიან, ხორცის ელპყობი გახწნისთვის თესავენ და მკაცმა ასეთი იქნება, დაუპის მკა. ესე ჩემი სიტყვები კი არ არის. მე ვიმეორებ იმას, რაც მაცხოვარმა თქვა. ჩემთვის ის ისეთივე რეალური არის, როგორც აგერ თქვენ გიყურებთ აგერ და ვიცი რომ ხართ. იოტისოდე ნეჭვი არ მაქვს რომ ღმერთი არის. სხვა მხრივ კი მე ლაპარაკობ ჩემს დამოკიდებულებაზე და არა ის გინდა თუ არა ესე გაღიზიანებული ისტერიანი კაცივით, იცი არის ეგა და დაგხოცავთ ყველას. არა, უბრალოდ სევდამ მგურს ის რომ ყველაფერს პატივს ცემენ და არ შეიძლება რომ მოსახლეობაში ერთი 200,000 კაცი ინტელიგენტი ან 100,000 კაცი ან 50,000 კაცი თუნდაც ამ თემით დაინტერესდეს ინტელიგენტები და არ იყვნენ სისულელებით დაკავებული და არ ჩხაპნიდან იმის სისულელების რითაც დაკავებული კალამი იმისთვის გამოიგონეს რომ ისეთი სისულელები წერო რაღაცა ლაშაბუღაძეც იმ სისულელეში წარდგენილია საბაში ეს არის ათეისტი კაცი ამას გააძვრება სული საშინ ღრიალში რომ კალამი გიჭრიდეს და ქრისტეს არაქებდე ერთი ფურცელი არ მიუძღრე შემირცხვენია შენ ცხოვრება დედამიწაზე იმან სულ ჰაერი გაგვიჩინა სული ჩამიდგა დოვლათი არის მიწა არის საჭმელი მაგ
და ერთხელ არ გაიმეტეს სიყვარული შემოქმედისა და თანარჩენს გაუთავებლად იცავ ჰომოსექსუალისტს, იქ ვიღაცა კრეტინს, ხო, იქით სამშობლო, აქით რაღაცა ისტორია. ამაზე ერთი კალამი თუ ნიჭი გაქვს წერისა, ერთხელ ამაზეც დაწერე რაღაცა და მოსახლეობამ ახლა ეს წაიკითხოს. რა აქვს დამოკიდებული მის გულში სიცარიელია. მასთან ღმერთი არ არის. მისთვის ღმერთი არის მართლმადიდებლობა და ამ მართლმადიდებლობა ისე განაზოგადა, რომ ღადაობს და ქირქილობს. არც კი იცის, რომ მართლმადიდებლობა ნამდვილი ღმერთის დამახინჯებული სახეა და მაგაზე ქირქილიც კი არ შეგვშვენის ჩვენ. ჩვენ უნდა გავასწოროთ ეგ სახე და ეგ ჩაგვეთვლება. ქირქილი მაგაზე ნიშნავს ქრისტიანული ნამდვილი სახის, აი დამახინჯებული რო არის მოწოდებული, ამას დაცინის შენ. და ამ დროს ნამდვილი არც იცი. უნდა გააკრიტიკო და არ დაცინო. უნდა გააკრიტიკო ნიშნავს ეს არასწორია, ეს დამახინჯებულია, ეს შერცხვენაა იესო ქრისტესი. ეს არასწორით მოწოდებაა მისი ჭეშმარიტებებისა, მისი წერილისა, საღვთო წერილი რო ქვია და ეს შეცვალეს სხვა გადმოცემებით, ლეგენდებით, მითებით და რელიგიური რიტუალებით, რომელიც მთლიანად იხჩობა მოსახლეობა მაქსისულელეებში და ვის საყვედურობენ თვითონაც არიციან. სწორედ ეგ საკითხი დავაყენეთ, რომ იცი ჩემი თავისუფლების წარქმევა არც მე მინდა. მთლიანად სათამაშოდ ვიქცო ღმერთის ხელში, არც ეგ მინდა. მე მივაგენი იმას, რომ არა, თავისუფალი ვარ, მე თავისუფალი ღმერთში ნამდვილად ვთავისუფლდები, როცა ღმერთთანა ვარ. და მე მინდა რომ ყველაფერში ერეოდეს ის. მე უფრო მეც გეტყვი, გაგიკვირდებათ. მე მინდა ხანდახან ხელი გამომიწოდოს და შემაჩეროს. რასაკეთებ? აი მე ვაძლევ ამის უფლებას, რომ გამაჩერე რა. მითხარი, დაგიჯერებ. და არა ის, იცი მე ამანებე რა, ხელი ჭირვეული ბავშვი დედას რო ეუნება, გამიშვი ხელი მე თვითონ წავალ. მე ვეუბნები, მე მატარე რა, ამიყვანე ხელში. არ მინდა დამოუკიდებლობა. მთლიანად მინდა შენზე ვიყო დამოუკიდებული. მე ესეთი განწყობა მაქვს უკვე. და თქვენ ეთყობა ძალიან ამაყებია ხალხი და როგორ იკადრებენ ის შეურაცხყოფა ადამიანს, არა. შეურაცხყოფილი ადამიანი მასინ შეიქმნა, როცა ღმერთი მიატყვა. მას მერე ეს დედამიწა ურნას რო ემსგავსება თანდათან და ნახეთ ხალხი რა დღეშია საქართველოში. თქვენ საბრძოლო პოსტო თქვენ სახლია. და არა მღვდელთან გავარდე სანთლითიკა და მიშველე და რა. არა, ქრისტიანი მანდარი. ეგალისია თქვენი ოთახი. 2-3 კაცი სადაც შეიკრიბა მეც იქავარო. ქრისტე თქვენთან არის. ამიტომ რასაკეთებთ? ეს არის ჩვენი ტრაგედია. თქვენთვის ეს ღვადვილი არის სატანიდან მოდის ეგ აზრები. საწინააღმდეგო ესე იგი. ეს არის ჭეშმარიტების საწინააღმდეგო აზრები. სატანა თქვენ მართლა ბანჯგვლიანი და კუკუდით როცა ვიძახი ეგეთი რამეებს ყოველად არ წარმოიდგინოთ. ესე იგი არსება, მაღალ არსება ღმერთის მიერ შექმნილი მთავარ ანგელოზი, რომელმაც დაკარგა ღმერთთან სწორი კონტროლი და ეწინააღმდეგება მთელი ცხოვრება სამყაროს დასასრულამდე. სატანის განმარტება ასეთი ვიცი მე და თქვენ სხვა თავში ისა გაქვთ ეშმაკი კუდით. ეს მხატვრობამ გააკეთა ეგა. არა მეგობრებო, ის არავინ არ იცის როგორია, ვერ დახატავთ მაგას. ეს შინაარსი შეიტანეს ესეთი და ჯერ ერთი ეს ფანტაზია ცხოველია რა, ეშმაკი კუდით რა, ეგეთ რამე არ არსებობს. ეგ არის ფანტაზია. მაგრამ სატანა არის ანგელოზი, ძალიან მაგარი ანგელოზი იყო ეგა რა, ეგრე აღწერილი. ისაის მე-14 თავში. უბრალოდ ღმერთთან კამათში შევიდა, დაშორდა ღმერთს, უარყო ღმერთს და ეწინააღმდეგება. ხო და მე მის ხალხზე ნადირობს. ხო მოწინააღმდეგე მოკლედ. რაც სწორია, იმის საწინააღმდეგოს აკეთებს. ის მოდის ეს ასე გვიტრიალებს. ის გვეუბნება, სამოთხია ეს გვეუბნება არ არის. ის გვეუბნება მე ვარ, სატანა მეუბნება არ არის. ხო, არ არის ღმერთი შენ ახარ. და იმას კი არ ვიძახის რომ მე ვარ. არა, შენ ახარ ღმერთი არ არის. მე ის გვეუბნება რომ უჩემოთ არაფრის გაკეთება არ შეიძლება, სატანა გვეუბნება. რა, პატარა ბიჭი ხარ, ამას უჯერებ? ყველაფერი შეგიძლია უმაგისოდ. აი ასეთი გაგებით რა. ხშირად ახლა მხატვრების ბრალი არის, კიდევ ვიმეორებ, ისე შემოიტანეს და ყველა ცნობიერი, თუ თქვენ ცნობიერებაში ესეთი არსება არის, განდევნეთ. აი ესე ანჯგვლიანი, ყურებიანი, კუდით, ქლიჩილიქებით. ეგ თქვენი დაბალი დონია. არა. ანგელოზია ის, ანგელოზი. რომელიც ღმერთს გადაუდგა. ისევე როგორც მაგალითად ადამიანი გადაუდგეს თქვათ რწმენას. ეს არის ადამიანი, ცხოველი არა. უბრალოდ ღმერთს არ აღიარებს. ეს ანგელოზი, რომელმაც ესეთი სახელები აქვს მას, ცრუ, ცილისმწამებელი, მოწინააღმდეგე, მოქმედებიდან გამომდინარე. მართლაც ის ცრუობს, მართლაც ის ცილს გვწამებს ღმერთთან. ეგ ღმერთთან შემოდის სიცოცხლე, მაგან შემოიტანა არა. ეგ არის, საიდან მოდის ტალღები, აი საიდან მოდის, ჩვენ ვამუშავებთ მაგას, რანაირად ხო? როგორ დაუპირისპირდეთ მას? ეგ არის ყველაზე კარგი. თორე ყველას აწუხებს ახლა გარკვეულ ასაკში შევდივართ გარკვეული პერიოდში და დაუძლურდებით ჩვენც მოვა დრო რომ დაუძლურდებით, ყველა დაუძლურდება ხო. ამიტომ ახლა დავიხოცოთ თავები ახალგაზრდებმა და ესე მოვდეთ სწორი არ იქნება. არა, მოვალეობა გვაქვს. ჩვენ ღმერთმა დაგვიწესა გარკვეული დროით ცხოვრება და კეთილინები და ბოლომდე მიიტანე ეგა. აიც ხელი
ახლო სიცოცხლეს, რომელიც შენ არის შეგიქმნია, არ შეკითხებულ ხარ, ისე გაჩნდი. ჩვენ ხომ ჩვენი არჩევანით არ გავჩენილ ვართ. არ გვეკითხებოდნენ, ისე გავჩნდით. და უნდა მიიღოთ ეგეთ შემოკარგება. მე არ მithოვია სიცოცხლე, ჩემთვის არ შეუკითხია ღმერთს. გამაჩინა, მისი ნება ესა. ამიტომ მის ნებას რა დაუპირისპირდე? და მე ვეცდები გავარკვიო მისი ნება, სიცოცხლე რა არის, ჩემი რაობა რა არის და რო აღმოჩენ რა ძვირფასი და რა საყვარელია, დავნებდები ამას. და კარგია სიცოცხლე, კარგია მარადისობა, კარგია ღმერთთაყოფნა, კარგია ბედნიერება, არის ნეტარება. არის ბედნიერება, არის ნეტარება, ხო? ჩვენ აუცილებლად ვიქნებით ნეტარნიც და ბედნიერიც. ამისთვის საჭირო აქედანვე ცოტა ნიადაგი დავრგოთ რა, დავრგოთ ის ხე თუ არ დარგეთ, რომელსაც სიცოცხლის ხე ქვია თქვენ გულში, არაფერი არ გამოვა. და ამ ასეთი მეტაფორა სიცოცხლის ხისა და ნაყოფისა არის იესო ქრისტე. წყალი გინდა, პური გინდა, რას არ ადარებს ის თავის პიროვნებას, ხომ? ამიტომ არის რომ ადამიანური ლოგიკა როცა შემოგტენეს, სულ გვინდა ჩვენ ადამიანური ლოგიკა და ფილოსოფიით ღმერთს მიუსადაგოთ. ღმერთი ლოგიკაში არასოდეს არ შეჯდება, ეგ მაშინ ღმერთი აღარ იქნება. ვერც მის შედეგს და მიზეზებს ვერ დავადგენთ. ღმერთი მიზეზს და შედეგებზე მაღლა დგას. იგი არ არის მიზეზ შედეგებრივი ერთობლიობა. ის ამის გარეშე დგას. ყველაფერი მისი შექმნილია, მიზეზიც, შედეგიც, კანონებიც და ეს პლანეტაც. ყველგან არის პლანეტა, 9 პლანეტა აღმოჩენილი უკვე. მარტო სიცოცხლე აქ არის და ყველგან ყიამეთია ყველა პლანეტაზე, სიბნელე კოსმოსში, აქ სინათლეა. აქ ყველა პირობაა იმისათვის, რომ ადამიანს ეცხოვრა, ეს იყო ჩვენი სახლი. დავაბინძურეთ ეგ სახლი, თავზე გვენგრევა და ღმერთმა ახალი სახლის მშენებლობა წამოიწყო და აასრულებს და ყველას შეიყვანს, ვინც ძველი სახლი, ძველ სახლში გაანახლებად დაიწყო ღმერთის დახმარებით. ისინი გადავლენ ახალ სახლში. არ მიიღებთ? ისე როგორც თქვენი სურვილი არ იყო გაჩენა, არც თქვენი სურვილი იქნება თელი რიგი რაღაცები. ეჩხუბეთ ღმერთს. ვინ მოგცეთ ამის უფლება? ასეთია სამყარო. ახტით, დახტით, გინდა ფილოსოფოსი იყოს და გინდა ჩემთვის ყველა ფილოსოფოსი არის უკვე პატარა ბავშვი. რას ხტუნობ, რა გააკეთა ან ჰეგელმა ან კანტმა რას მიაღწია? ჩადეს მიწაში, მიწა მიაყარეს ლაფატკი ტონა. დამთავრდა მისი სულ ყველაფერი. ასე რომ ღმერთთან ხიპიში არავის არ გაუვა. ესეთია ღმერთის ნება. კეთილინებეთ და მიიღეთ. ვინც მიიღებს, გადარჩება. ვინც არ მიიღებს, თავის თავს ავნებს. ბოლოს მაინც ის არის. რა უნდა დააკლოთ ახლა ღმერთს? თქვენი გაუთავებელი კამათებით, იმეებით, ამეებით. აუჯანყდით რამდენიც გინდა. ჰა, მიდით. ქარისტისწყლებთან ომიარიგა. მით რამე გააკეთა? რა გააკეთა ახლა ათეიზმი? ჰა, კი ბატონო, იყავი ათეისტი. შექმნით ათეისტური ქვეყანა. რამით რა ღმერთსა? თქვენ თავს ავნებთ ამით. ჩემთვის ახლა ეს საკითხები გარკვეული არის და ძალიან ნათლად ამაკ ჩამოყალიბებული ამას და მაშინ იცით რა არის კიდე თქვენი რწმენის ადარი ცხოვრება მაინც წამოიწყეთ კაცო. ხო, რაღაც არ წმენა თუ აქ ადამიანს. ცხოვრებაც ისეთი მოაწყეთ მაშინ. და მაინც კარგია ხო და დამშვიდით, დაწყნარდით. ჩემი რწმენის შესადარი, ჩემი გარემო მაქვს და ჩემი ცხოვრება და ჩემი მოთხოვნილება. და არაფერი აღარ მასებდიანებს მე გარდა იმისა, რომ მაყურებელი ვარ ამ ცირკისა, დედამიწა რო ქვია. გული შემაწუხებელი ხა ჩემთვის არის, აი რომ ხედავ როგორ ათაყვანებენ ხალხს, როგორ არის ეს გამოთაყვანება ტოტალურად, გვტენიან ვითომ ამ დემოკრატიას და ჩვენზე ზრუნავენ. თავარია რომ დემოკრატიამ გაიმარჯვა საქართველოში. ხალხი იხოცება, მაგრამ დემოკრატია თურმე ჩაეთვალა. აი არასოდეს არ ყოფილა მეორე ტური და ეს არის მიღწევა. რა მეორე ტური? რის მეორე? აი ეს რა ტვინი არის ამიხსენით? ჩამახედა ამ ნაგავ ტვინში, აი სოსოციცკარიშვილი იძახდა, აი მთავარი არის არასო მეორე ტური ჩაატარდა და აი ეს არის დემოკრატია ნაბიჯებით წინ მიიდევს. დემოკრატია გაინტერესებს შენ თუ ადამიანების ცხოვრება. გვიხაროდეს რა, მეორე ტური ჩატარდა არასოდეს არ ყოფილა. მეორე ტურის ჩატარებას ნებისმიერი მოაწყობს. მესამე ტურსაც მოაწყობ და მეოთხეს რა. ეს არის დემოკრატია, კაცო. ნახეთ რა არის აზროვნება, ცნებები. თავარია დემოკრატიული ეს ფორმა შევინარჩუნოთ. აი არჩევნებში ადრე იყო თოფობანა, ეხლა არის სიწყნარე. ხალხი მივიდა თავისი ნებით, ზოგი არ მივიდა. არაფერი არ მოხდარა ექსცესები. დემოკრატიამ გაიმარჯვა. გადახედეთ ამ დემოკრატიულ ყოფიერებაში ადამიანი როგორ გაუბედურებული არის. ამაგერად ვიღაცები ხარობენ მანდ. დიდი პოლიტიკოსები, პოლიტიკა. ამ დროს ხო გითხარით ეტიმოლოგია პოლიტიკა რას ნიშნავს და როგორ შეიტანეს შინაარსზე. ეტიმოლოგია საერთოდ სიტყვები, ხო იცით, სიტყვებს აქვს ყოველთვის წარმომავლობა ღმერთიდან. ყველა სიტყვა არის ღმერთიდან. მე ამ სიტყვებს შეაბრუნებს სატანა და სულების სახით შემოგტენს. აი პოლიტიკა სიტყვა, იცით რა კაი რამეა? პოლიტიკოსობა, პოლიტიკა არის ბერძნული გითხარით, ორი სიტყვის შეერთება არის ეგა. პოლი მრავალს ნიშნავს და ტიკას არის არსება, პარაზიტი, სისხლს რო წევს ბევრს. სხვა სიტყვებით არის პოლიტიკოსი, სისხლის მწოველი პარაზიტი.
ეხლა არსით შევიდეთ მთავრობა ნებისმიერ ქვეყანაში. სისხლის მწოველი პარაზიტი არ არის? იცით რა არის პარაზიტი? პარაზიტი სხვისი ცხოვრებით ცხოვრობს. არსება ესეთი რომ შეინარჩუნოს სიცოცხლე, სხვას უნდა წოვდეს. ნებისმიერი მთავრობა პარაზიტია. არაფერს არ ქმნიან ეგენი. მთავრობა არც ერთ ქვეყანაში არასოდეს არაფერს არ ქმნის. ეგ არის პარაზიტი. ხალხზე ზის და წოვს. ეს არის მის დანიშნულება. და ჩვენ კიდე პოლიტიკოსებს ვეძებთ, აბა არჩევნები. ახლა ამიდან ისე არ გაიგოთ, რომ რა ვქნათ, აბა არ შევქნათ ქვეყანა. აი, გავასწოროთ ჩვენ აზროვნებაში და ნუ გვექნება დიდი იმედი არჩევნებში და პოლიტიკოსი მოვა და გადაგვარჩვენს. ვერც გამსახურდია მუშველა ხალხს, ვერც შევარდნაძემ, თუმცა დიდი პოლიტიკოსი იყო. ვეთანხმები, შევარდნაძე იყო დიდი პოლიტიკოსი ეტიმოლოგიური თვალსაზრისით. მრავალი სისხლის მწოველი პარაზიტი. წოვა და წოვა 30 წელი სისხლი ყველა ხალხის. შეიხედეთ და ნახეთ და დაიკარგე ეგ მნიშვნელობა და როგორ გონია პოლიტიკა, ექსპერტი პოლიტიკა გონია, შეიტანეს კარგი გაგება რა და ამაშია უბედურება. და მიაქციეთ ყურადღება ამისი ნამდვილი გაგება რა არის. და როცა ეს მე ვიცი, უკვე სხვანაირ დამოკიდებული, აღარ უყურებ პოლიტიკოს მიშველე, მე ვიცი რომ სისხლის მწოველი არსება უნდა ავირჩიო ღმერთმა ესე განაწესა, როდესაც ვარი უთხარით ღმერთს, მაშინ გითხრა, პრეზიდენტი, მეფე და პოლიტიკოსი. ამან უნდა გწოვოს სისხლი, არ გინდოდა ჩემთან ურთება. და მე სწორედ გამსხვავდები სხვა პიროვნების იმით, რომ როცა ვირჩევ ვინმეს, მე ვიცი რომ იგი სისხლი უნდა გამომწოვოს და ისე მოიქცევი რომ ნაკლები სისხლი წოვოს რა. ან მე არ შევალ მასთან ურთიერთობაში. ისე დონეზე რომ წოვოს და მწოვოს. აი ჩემი დამოკიდებულება. იმიტომ ხო ვიცით მთავრობები და სახელმწიფოები რა არის. ხო ადრეც გელაპარაკეთ, რომ ეს სამყარო არის ჩაბარებული, აი ეს წუთი სოფელი სატანას აკონტროლებს ღმერთი და მისი ნებით, მისი კონტროლის ქვეშ არის ყველაფერი. გავა კონტროლი და ტყავი გაგწრება. სატანას ეგ უნდა იმ კონტროლიდან გამოვიდეს, რომ მაგან გააჩაოს ფერხული. ამიტომ არის იგი ყველაფერს თვალყურს ადევნებს. ყველაფერი იცის. ყველაფერი სანამ გაიფიქრებ წინ და წინ იცის საუკუნეებით ადრე. ხო, მაი დროს და სივრცე არ აქვს. აბსოლუტურად ყველაფერს აკონტროლებს, ყველაფერს უყურებს. როცა კაცი იძახის ჩაერი არ ჩაერი, ეგ უკვე ესეთი საკითხებია. ამ პასუხებს თქვენ აუცილებლად მიიღებთ ერთ დღეს. არ დარჩება არც ერთი კითხვა, რომელიც თქვენ არ გეცოდინებათ. ზოგისთვის დაგვიანებული, ზოგისთვის სასიხარულო. ზოგისთვის ავის მომაუწყებელი იქნება, ზოგისთვის პირიქით. მაგრამ აუცილებლად იქნება ეს პასუხები. რა ხო გაწუხებთ ახლა კითხვები? აუცილებლად იქნება ამაზე პასუხი, აუცილებლად. აბა გონიათ ახლა გაუგებრობაში გარდაიცვლებით? თუ ისე მეცნიერული კომუნიზმის შენებლობაში რო წავიდა ხალხი და ეგონა ააშენეს მეცნიერული კომუნიზმი. და სწორედ მაგაზე ვლაპარაკობდით რა ჭირს ამ საქართველოს. სკანდინავიის ქვეყანა ველური ხალხი იყო და რა წარმატებული ქვეყანა, გერმანია, ავსტრია, ბელგია, რა ვიცი, შვედეთი, ნორვეგია. მიწიერ იმაზე ვლაპარაკობ ხომ? როგორი სამედიცინო მომსახურებაა გერმანიაში გერმანელისთვის, როგორი შედარებით მისაწვდომი შევარცხნი ამერიკა ასეთი ის არის და ძალიან ძვირი არის სამედიცინო მომსახურება. აი როგორი სოციალური ბადე შექმნა ნორვეგიამ, პენსიაში გავა კაცი და არ ეშინია იცი ის მომემატება, ეს მომემატება. თუ არ ვწდები 2000-მდე ევრო აქვს კაცს, დახმარება იქნება სოციალური. აი ქვეყანა, რამ მოაწყო ეს ქვეყანა, რამ? კონსტიტუციამ. წესებმა მოვწეროთ ეს კონსტიტუცია ნორვეგიიდან. რა ავშენდებით სხვისი კონსტიტუციით? მასე ვიძახი, ამიტომ ადამიანთან მივდივარ, მე ადამიანს ვიკლებ, ადამიანიდან უნდა გავიდე კიდე ტრანსცენდენტში. საიდან მოდის ადამიანი? როგორია ადამიანი? ცუდია, კარგია, ვინ შექმნა ასეთი? ხო, აი საკითხები თუ არ გაწუხებთ თქვენ, მაშინ რა მოაზროვნე ხართ, მე ვერ გავიგე და ზერელე პასუხები აქა, მიზეს შედეგი. მიზეს შედეგი რა შედეგი აქვს? მიზეს შედეგი ყველაზე კარგად არის იუმთან არის დახასიათებული. ვერაფერი ვერ გაარკვია მაგან. მიზეს შედეგი ვერ გაიგო რა არის. ელვა ეს თანამიმდევრული ის არისო, მიზეზი არ ვიცით, ქუხილის რა არისო? ანუ ის არის გაიელვებს ეს დაჯახების ბრალიაო? იუმა ეგ საკითხები თქვენზე ადრე გადაჭრა, მაგრამ პასუხი არა აქვს. შევიდა აგნოსტიციზმში. ფილოსოფია იუმის ეს არის აგნოსტიციზმი. ესე იგი, გონებას არ შეუძლია იუმი თუ გონიათ რელიგიის საკითხებს იკვლევდა ძალიან ცდებით. ლაბარაკი არის რაზე, რომ აი გონებით, აი ამ სამყაროში იუმი ძახის, ჩვენ ვერაფერს ვერ მივახცევთ. ჩვენ რაც გონია, აი ამის გაბრალი ეს არ არის სინამდვილეშიო. ეს არის თანამიმდევრული რაღაცა ჯაჭვი. იმიტომ რომ იუმი ყველაფერს იხილავდა ადამიანური გონებით და აი ადამიანურმა გონებამ მე საკითხები ვერ გაარკვია. საკმარისია ღმერთის შემოუყვანოთ და დავალაგებთ ყველაფერს. იუმა ღმერთი განდევნა, კეთილი და პატიოსანი, მაგრამ ადამიანური გონებითაც ვერაფერი ვერ დამილაგა. ტვინი ამერია, მივიდა აგნოსტიციზმი. აგნოსტიკოსით შედალოცული ახლა ცხოვრებას აპირებ ახლა შემეცნების უარყოფა. შემეცნება უარყო, იმიტომ რომ ვერაფერს ვერ ვიმეცნებო.
და ეს გაავრცელა მე რელიგიაზე და მით უმეტეს აქ ვერაფერს ვერ იმეცნებ, რელიგიაზეც იმ თავით რა თქმა უნდა. და ეს გადაიტანეს მე აგნოსტიკოსი რა, პრიმიტიულად ღმერთი არ ვიცი, არის არ არის. იუმს ესე მარტივად ეს საკითხები არ დაუმუშავებია. ის იკვლევდა სწორედ ემპირიას, ემპირიკოსი იყო ისა. შოტლანდიელია წარმოშობით, მაგრამ ინგლისურ სკოლას განეკუთვნება. დევიდ იუმი ერთ-ერთი ძლიერი, ერთ-ერთი ესეთი წონოსანი ფილოსოფია არის ფილოსოფიის ისტორიაში. და სწორედ ამის გაერთიანება მოახდინა კანტმა თავის ფილოსოფიაში, მე ემპირიზმი და რაციოსი და მოაგვარა გარკვეული თვალსაზრისით და კანტიდან არის მე თანამედროვე მეცნიერება. მისი მეთოდოლოგიით სარგებლობდა ყველა. ხო, კანტმა რაც გააკეთა, ამას კანტს უდეს დამსახურება აქვს თანამედროვე მეცნიერების განვითარების საკითხში. ხო, მან სწორედ ეს განხეთქილება იყო სკოლებში ემპირიზმი, რაციონალური ისე რომ დეკარტე და ესა. ესენი მოაწესრიგა ამან ერთგვარი სინთეზირება მოახდინა თავისი წმინდა გონების კრიტიკაში, გარჩევაში, ესე კრიტიკა გარჩევა არის. მაგის რა წმინდა გონება რა ოპერაციებს აკეთებს, ეს გაგვირჩია კანტმა, რა შეუძლია ადამიანურმა შეიმეცნოს ადამიანის გონებას, რა შეუძლია, რა არ შეუძლია და დაადგინა ადამიანის გონებაში ამ საზღვრებს ეს შეუძლია და იმის იქით ადამიანის გონებას არ შეუძლია და რწმენა დაუშვა. ღმერთს მე ვერ შევიმეცნებ, იმიტომ რომ გონებით ეს არ ხდებაო. და ამიტომ დატოვა რწმენა მაგან. რწმენა და სხვათა შორის სწორედ აუცებდა მაგას, ხო გახსოვთ მაგას ორი რამ აუცებს მე კანტი იძახდა. ცა მოჭედილი ვარსკვლავებით და მორალური კანონი ჩემში. მართლაც გიფიქრიათ მორალური კანონი ჩვენში მიჩადო? ეს სწავლა აღზრდის საქმეა. ყველაზე ვიგინდა რა ადამიანიც ყოველთვის ცდილობს გამოვიდეს სამართლიანობის მოთხოვნილებით. ვინ ჩაუდა მაგას ეს კანონი, მორალი მოზნეობის კანონი? ყველა ადამიანს აქვს ეს ჩადებული. და კანტი ნახე პასუხს ვერ ცემს. მე მაოცებ და ორი რამ. ვარსკვლავებით მოჭედილი ცა თავისი კოსმოსი, ესე იგი სხვა სიტყვებით აუცებს რა, გვინ მოაწესრიგე ეს კოსმოსი და მორალური კანონი ჩემში. ვინ ჩადო ეს? აი კანტის პასუხი. პასუხი თქვენ და გაგიტოვათ ეგა. დაფიქრების კითხვა. მართლაც მე დავფიქრე, ავიხედე ზემოთ, გაოცებული ხარ. რა ეს თავისთავად შეიქმნა? და მორალური კანონი ჩემში ყველას რო აქვს. თქვენ არა გაქვთ თქვენი მორალური კანონი? ვინ ჩაგიდოთ ეგა? ზნეობრიობი, აი იცით რა არის სიკეთე, აუცილებლად როცა იჩაგრებით იმავე წუთში სამართლიანობის მოთხოვნილებით გამოდიხართ. ეს ხო მორალის სფეროში არის. ვინ ჩადო ეს კანონი, ვინ? მატერიალურმა იმ აფეთქება? არა მეგობრო, ვარ. აი ვინც ჩადო, სწორედ იმან გამოგვიცხადა და გითხრა. რა გაუცებ და კანს ეტყოდა. რამ გაგაუცა? ეს მე გავაკეთე. მორალური კანონი ვინ ჩაგიდო? მე ჩაგიდე. იმიტომ რომ ჩემში ქმნილება ხარ. და არ უთხრა ამას არასოდეს ვარი. აი მორალურ კანონებს თან დაამატა 10 მცნება ფუნდამენტალური. რომელიც უნდა დააკუცმაცოს ადამიანმა ეს 10 მცნება იხემძღვანელოს ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ ყველა 10 მცნების ნებისმიერი ცნების დარღვევა ცნებისა ეს ნიშნავს ადამიანის ტრაგედიას. ყველა ცნება თითქმის დარღვეულია მთელ უკვე პლანეტას. პირველი მცნება უკვე თან ყველა ქვეყანაში ამოდის, მის ადგილზე ადამიანი არის. მოგახსოვთ პირველი მცნება, მეორე, მესამე, მეორე დარღვეულია, მესამე დარღვეულია კათოლიკურ მართლმადიდებლურ მთელი სიმეებში. დარღვეული არის აი სხვანაირად გაგებული მეოთხე მცნება. მეხუთე, მეექვსე იზით ეს საზოგადოებასთან ურთიერთობის კანონები არის მეხუთიდან მე-1000 ჩათვლით. მე-9 მე-1000 საერთოდ არავინ არ ასრულებს. თუმცა არის ყირაზე ყველაფერი. ყველა ცილის წამებაზეა გადასული, ყველა სხვა ქონება უნდა, ყველა შურით უყურებს, ყველას იმასა აქვს, მეც უნდა ვიყიდო. გიფიქრიათ მაგ ცნებებზე, აბა გადაშალეთ, ნახეთ და რამდენჯერ დაგირღვევიათ ეგა. და დაარღვევა მაგის იწყებს მუშაობას ის კანონები. ღმერთის კანონები ჩემოკარგებო ეს ჩემი სიტყვები არ გადავაო და როდესაც დაარღვია ადამა და ევა მის კანონი დადებული ამუშავდა ის არ ჯობდა არ დაერღვია ესას ღმერთის სიტყვის დაარღვევა მოხდა მათ სიტყვა დაარღვია და ვაშლი შეჭამა და ნივთიერებებმა დაიწყო მუშაობა რა აკითხა თქვენი ტყვით მე ხომ ამას საერთოდ უარყოფ და ქრისტიანულ პოზიციაზე ვდგევარ მთელი იმით და ხანდახან ადამიანებს ჩემი ეს აღიზიანებს რომ ასე ყოვლის მომცველი ტოტალურად ბიბლიაზე ჯდომა ძალიან ბევრს აღიზიანებს. რა ვქნა მე მათ ვერ გავუსწორებ, არ მოისმენონ და საერთოდ არ მომისმენონ და არც ვაწუხებ არავის. ერთ ჩვენ დღეს დავდებ მან გამოსამშვიდებებელ იმას საქართველოს ხელს დავუქნებ და აღარაფერს აღარ ჩავწერ, აღარაფერს აღარ ვიზამ, ესეთი აზრიც მაქვს სხვათა შორის და ალბათ ერთ ჩვენ დღეს გაკეთება. რა აზრი აქვს ისე? ჩემთვის ეს არის რატო აღუშალო სხვებს ნერვები? რატო აღიზიანო რაღაცა. გამოვიშვიდებით ტყევილად ძალიან საოსიყვარულით ჩემი ეგზისტენციური საუბრით 2 საათი დავენლაგბარაკე და ვიტყვი შვიდობით საქართველოს. ჩემზე ხმას აღარ გაიგებთ, აღარ შეგაწუხებთ. გაბედნიერად იყავით, დავტოვებ ეგრე. რა პრობლემაა ეგა ხო? თორე რას ხიზიანებს ახლა მაქსიმალისტი ხარ? აბა რა არის სანახევროდ სიყვარული გაგონილა?
სანახევროდ ვინმე რო შეგიყვარებ თქვენ სიამონეებთ? რას ყია, ყველაფერში თუ ღმერთი ხელი არ დავინახე, რაში დავინახო ღმერთი ხელი ახლა? როგორ გავიგო რომელში არის და რომელში არ არის? ეგ არც არ წერია ზოგან ვარ ყველაფერში, ეგ მაგი ყველაფერს აკონტროლებს. ყველაფერში, აი აბსოლუტურად. არაფერი მას არ გამოეპარება. ვინ ტირის, ვინ კონესის, ვინ ავათარი, ვის რაღაცა ჭირს, ვისაც კლავენ, ვის აი ქუჩაში, აი ტყეში აუპატიურებენ. აბსოლუტურად ყველაფერს უყურებს. ყველაფერს ხედავს. აბა რა, დასასვენებლად არის წასული? როგორ გეკადრებათ? მე ესე ვიღებ და ჩემთვის პრაქტიკაში რო ჩავატარე, ეს უფრო სასარგებლო აღმოჩნდა. ბოლო თავი რო დავანებოთ იმას, ესეთი ფსიქოლოგიით რომ მივდგეთ, პრაქტიკული ფსიქოლოგიაში, ამან უფრო მეტი სიკეთეები შემომიტანა და დამამშვიდა, ვიდრე რაღაცა ათასნაირი სულელური თეორიები რო არის დაწერილი. ეს ჩავაგდე ცთაში და არაფერი მავნე ამას ჩემთვის არ მოუტანია. მისწორებს თელი რიგ რაღაცეებს და რა თქმა უნდა ათასნაირი სულელური მიწიერი თეორიები და ეშმაკისეული თეორიები ეს საერთოდ. პიჟონებით გაივსო საქართველოს. რაცა გონიათ, რაღაცა ხამად ეტაკნენ ისიმ სისულელეებს ჩხაპნიც ლაშაბუღაძე. ეს რაღაცა ის სასქეს ორგანე. რა დამშეული ხალხი ყოფილა ეს. ხო ტყავიძურებად. აი ეგ იყო მაგაზე ჩემი ლაპარაკი ღმერთი როგორ მრისხანებს მეთქი და გააგრძელონ ეგრე გააგრძელონ. იარონ მღვდლებში და პარალელზე კიდე აღვირახსნილობა და დეფექტიანები სათავეში. რომლებიცაც უკვე ისეთი ხალხი მოვიდა სათავეში, რომ საერთოდ ხალხის სიყვარული არ ქონიათ ამათ კაცო. ესე იგი, ათეისტურ ეპოქაში, კომუნისტურ ეპოქაში უფრო მეტი სიყვარული ქონათ პარტიულ ნომენკლატურას ხალხის მიმართ, მუშების მიმართ, გლეხების, ვიდრე ამათ აღარც მუშები უყვართ, აღარც გლეხები უყვართ. არავინ არ უყვართ ამას. მუშა გაქრა, გლეხი გაქრა, საქართველოში მუშა აღარ არის რა ისა, დასაყრდნელი ხალხი აღარ არის. აღარეს გადაყარეს. ჩაართავ ტელევიზორს გავსებული ამ ჟურნალისტები და ყოველი მეორე სოფლელი ჟურნალისტი გახდა. ხო და ისა ток-შოუ, ანეკდოტები და დროსტარებები. ხო ესეა. საღად არის გლეხი მანდა კაცო. ვერთხელ გლეხიც დასვი რა ერთი როგორ აკეთებს, რას აკეთებს, რა მოსავალი აქვს. დამისვი ის გლეხი და მელაპარაკოს ერთ-ერთი მუშა დამისვი. აღარ არის, აღარც მუშა, აღარც გლეხი. და ქვეყანა სადაც მუშა და გლეხი არ არის, ქვეყანა ინკრევა. ბალანსი საჭიროა ხო? რამოდენიმე კასტა უნდა იყოს სახელმწიფოში. ეგ ჯერ პლატონი წერდა ამაზე. აქ მუშაც არის. ქვეყ დასავლეთში გლეხიც არის, ფერმერი ესე იგი. ხო შევწვალოთ ტერმინი. ფერმერი, აგროსექტორი, მერე ფაბრიკა, ქარხანა, მუშა, ეს სამი კლასი უნდა იყოს აუცილებელია. და მართველი და მაორგანიზებელიც საჭირო არის. საქართველოში გაქრა მუშა, გაქრა გლეხი და დიპლიპიტოები დაიკავა ყველამ გარმონი, დოლი, წვერი ჩამოუშვა, ჯინსები ჩაიცვა და გადავიდნენ უკვე. დოლი ხო აღარ ყოფნით. უკვე უკანალებზე დაიწყეს რტყმა. აი სადამდე მიდის ათეიზმი.